studija. მოგესალმებით ბადუცემულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. ღია სტუდია გაიღო ყველა თქვენგანისთვის ძალიან საინტერესო და საჭირბოროტო თემით. დღეს ლარის კურსზე ვისაუბრებთ და ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის ხელმძღვანელი, ეკონომიკის დოქტორი ბატონი ვახტანგ ჭარაია. მოგესალმებით ბატონი ვახტანგ, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. და ვინაიდან თემა მართლა ძალიან აქტუალურია, ძალიან საინტერესო და პრაქტიკულად ყველას გვეხება, ყველა ოჯახს და ყველა განსაკუთრებით დასაქმებულებს ძალიან გვაღელვებს ეს საკითხი. ამიტომ დარწმუნებული ვარ, თქვენს გექნება შეკითხვები ჩვენ სტუმართან. ტელეფონები მოინიშნეთ 240-91-92 და 240-92-92. შეგიძლიათ დაარეკოთ გადაცემის ველობისას და შეკითხვები დაუსვათ ბატონ ვახტანგს. ბატონ ვახტანგ, რა ვიცი, ზოგადი ერთადერთი კითხვაა, რომ აი თანდათან ლარის კურსის ვარდნა ძალიან შესამჩნევი გახდა და თქვენი როგორც ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის და ასევე პიროვნული დოქტორი ხართ და რა არგუმენტები გაქვთ, რა ინფორმაცია, რა იწევს ამას, რა ანალიზმა რა აჩვენა, თუ გაქვთ ამის, ალბათ გაქვთ ანალიზი გაკეთებული. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოგესალმებით ბატონ გიორგი და მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის განხილვისთვის, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოებისთვის ეს ნამდვილად საჭირბოროტო საკითხია და თითოეულ ქართულ მოქალაქეს აინტერესებს თუ როგორი იქნება ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში, იმიტომ რომ რემდარული იცით, რომ ძალიან დიდი არის ცესხებელთა რაოდენობა საქართველოს შორმასაც უცხოურ ვალუტაში, დოლარში, ევროში, თუმცა უფრო დოლარში აქვთ ცესხები აღებული და მათ გარკვეული პროგნოზირება ჭირდებათ თავიანთი დანახარჯების, თუნდაც მომავალ 1-2 ან თუნდაც 1-2 წელიწადში ან თვეებში. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რა იწვევს ლარის გაუფასო ურებას, ამისი ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს, თუმცა მოდით ძირითადებს ჩამოვთვლით და გეტყვით, მოდით ესე დავყოთ. ერთი არის ობიექტური მიზეზები და მეორე თქვა სუბიექტური მიზეზებიც არსებობს ნამდვილად. ობიექტურ მიზეზებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გახლავთ საგარეო ვაჭრობა. საგარეო ვაჭრობა მოიხსენებათ ბოლო პერიოდში შემცირდა იმპორტის მაჩვენებლებიც და შემცირდა ექსპორტის მაჩვენებლებიც, თუმცა სამწუხაროდ სხვაობა მათ შორის, ანუ სხვაობა ჩვენს ექსპორტსა და იმპორტს შორის დაახლოებით 3.5-ჯერ აღემატება. ჩვენ 3.5-ჯერ ნაკლები გაგვაქვს ვიდრე შემოგვაქვს ქვეყანაში. ანუ ეს დოლარში გამოსახული ჩვენ გვაძლევს უარყოფით სავაჭრო ბალანს, რაც საჭიროებს იმას, რომ საქართველოსში უნდა მოვიძიოთ დოლარი, ან უცხოური ვალუტა, რომლითაც შემდგომ მოხდება ამ უცხოელი იმპორტიორების დაკმაყოფილება მათთვის საფასურის გადახდა. ანუ ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რომელიც იწვევს უცხოური ვალუტის გადინებას ქვეყნიდან. მაპატერ, მაგრამ ეს ხო ყოველთვის იყო? ჩვენი ექსპორტ-იმპორტ შორის სხვა ასეთი იყო და შეიძლება უარესიც. უარესიც იყო, გეთანხმებით, თუმცა ის რომ წინა პერიოდში ესე იყო, დაუშვათ ამას აბალანსებდა სხვა პოზიტიური ფაქტორები, თუმცა ეხლა კიდე რამდენიმე ფაქტორს ჩამოვთვლი, რომელიც შესუსტდა შესაბამისად ამ ნეგატიურ ფაქტორს, როდესაც ჩვენი წინა წლის მონაცემები დაახლოებით 9 მილიარდი იყო ჩვენი იმპორტი და 2.2 მილიარდი იყო ჩვენი ექსპორტი. ანუ ძალიან დიდი სხვაობა არის. ამ სხვაობას დაბალანსებას ვახდენდით ისეთი ერთეულებით, როგორიც არის დაუშვათ ფულადი გზავნილები, რომელიც საქართველოში მოდიოდა საზღვარგარეთიდან. ფულადი გზავნილები ბოლო პერიოდში შემცირდა დაახლოებით 30%. მილიარდ ნახევრამდე შემოედინებოდა ყოველწლიურად საქართველოში ფულადი გზავნილები ბოლო 1-5 წლის რაღაც საშუალოს, ბოლო და 2011-12 დაახლოებით ეს წლები რო ვთქვათ, ან ეს პერიოდი. მას შემდგომ 2014-დან დაიწყო ფულადი გზავნილების შემცირებამ და უკვე მილიარდიან ზღვარს ოდნავ თუ აღემატება ბოლო წლების განმავლობაში და ძირითადი ფულადი გზავნილების განმახორციებელი ქვეყანა, რომელიც იყო რუსეთი, რუსეთიდანაც ძალიან მნიშვნელოვნად შემცირდა ფულადი გზავნილები. აქამდე თუ ნახევარზე მეტი, დაახლოებით 54% ფულადი გზავნილების მხოლოდ რუსეთზე მოდიოდა, დღეისთვის ეს მაჩვენებელი დაახლოებით 25-30%-ამდე დაეცა. რაც იმაზე მეტყველებს, რომ
ჩვენს მეზობელ რუსეთში გარკვეული ფინანსური პრობლემებია, შესაძლოა ფინანსური კრიზისიც დავარქვათ ამას, გააჩნია რა კუთხით შეხვედავთ. ეს ამან მოკლედ ასევე სავაჭრო დეფიციტთან ერთად უარყოფითად იმოქმედა ჩვენს ეროვნულ ვალუტაზე. დამატებით, ტურიზმი მოგეხსენება წლის დასაწყისიდან, საკმაოდ კარგი ტემპები ავიღეთ და კარგად ვითარდებოდა ტურიზმი, შემომავალი როგორც ტურისტების რაოდენობა, ვიზიტორების რაოდენობა, მოდით ესე ვთქვათ, უფრო სწორი იქნება, ვიზიტორების რაოდენობაც და ფულადი რესურსიც, რომელიც მათ შემოიტანეს და დახარჯეს საქართველოში, აღემატებოდა წინა წლის მაჩვენებლებს. თუმცა ეს იყო ზაფხულის სეზონამდე, ზაფხულის სეზონის დამთავრებასთან ერთად ტურისტების ნაკადიც მნიშვნელოვნად შემცირდა და შესაბამისად ის ფულადი შემოსავლებიც შემცირდა, რომელიც ამყარებდა ლარს. ანუ უცხოური ვალუტა შემოდიოდა და ეს ამყარებდა ეროვნულ ვალუტას ლარს. ეს შემცირდა, უკვე როგორც გითხარით, ზაფხულის პერიოდის შემდგომ. ეხლა ზამთრის სეზონი ისევ მოდის და ანუ ზამთარი კი მოსულია, მაგრამ დეკემბრიდან იწყება ძირითადად ჩვენთან ეს ტურისტული ნაკადი ზამთრის სეზონის და შესაძლოა ამან პოზიტიურად იმოქმედოს წლის ბოლოსკენ, თუმცა ჯერჯერობით ეს გარკვეული ჩავარდნა გაგვაჩნია ნამდვილად. კიდე შეგვიძლია განვიხილოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები. ეს ხათაშეს ერთ-ერთი პოზიტიური მომენტი გახლავთ. აქამდე წინა წლებში, თუ შევადარებთ წინა წლების მონაცემებს, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნაკადები იზრდება. ეს პოზიტიურად მოქმედებს, ამასთან არაფერი სასაყვედურო არ გვაქვს, ესე ვთქვათ, ლართან მიმართებაში. შეგვიძლია აგრეთვე, ანუ ეს რო არ იყოს, შეიძლება უფრო უარესი სურათი, უფრო უარესი სურათი გვექნებოდა, რომ არა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ზრდა. შეგვიძლია აგრეთვე განვიხილოთ საგარო სესხები. სამწუხაროდ საგარო ვალელები საქართველოს მთლიან საგარო ვალს ავიღებთ, $15 მილიარდს აღემატება, რაც ძალიან დიდი თანხაა, თუ ჩვენს მთლიანში გაპროდუქტს შევადარებთ, ან სახელმწიფო ბიუჯეტს შევადარებთ, ან რა ვიცი, ნებისმიერი მაჩვენებელი თუ ავიღებთ, საქართველოსთვის ძალიან დიდი რიცხვია ეს. და სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ამ ვალდებულებების ძალიან ახლო მომავალში საკმაოდ სწრაფი ტემპებით გასტუმრება. კი, ვიცით, რომ ამ ბოლო წლებში 2013-დან დაიწყო, მე მგონი, გასტუმრება და რასაკვირველია, ეს თანხები აკლდება სხვა საჭიროებებს. რა თქმა უნდა, არა მარტო სხვა საჭიროებებს აკლდება, არამედ ლარის გაუფასურებაზე პირდაპირ გავლენას ახდენს. და თუ აქამდე შეიძლება მაყურებელს გაუჩნდეს შეკითხვა, რომ როგორ ხერხდებოდა 1.75 დონეზე და უშათ $1-თან მიმართებაში ლარის კურსის შენარჩუნება წლების განმავლობაში. სწორედ ეს საგარეო ვალდებულებები, რომელიც იმ პერიოდში ძალიან დიდი დოზით ავიღეთ, მარტო 2008 წელს $2.4 მილიარდი ავიღეთ, ეს ვალდებულებები არ, ესე ვთქვათ, უკან არ ბრუნდებოდა იმ პერიოდში, დაბრუნება დაიწყო ეხლა 2013-დან და შესაბამისად ეს თვირთი ყველაზე მეტად ახლა გვაწევს. სამწუხაროდ ჩვენ დაუყოვნებლივ ვარცხობს ესეთ ტერმინს, დაუყოვნებლივ, ანუ უკვე ესე ვთქვათ, რაც გადასახდელი აქვს და იხდიან ამ პერიოდში, ესეთი ვალები ქვეყანას გააჩნია დაახლოებით $800 მილიონამდე და მომდევნო სამ თვეში კიდევ დაახლოებით $750 მილიონის გადახდა უწევს. მომდევნო ორი წლის, ესე ვთქვათ, პერიოდს თუ ავიღებთ, დაახლოებით $2 მილიარდზე ოდნავ მეტი დოლარის გადახდა გვიწევს საგარეო ვალდებულებების გასასტუმრებად. თან აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სამწუხაროა, რომ დაახლოებით 20% შეადგენს ამ ვალების მომსახურებისთვის გადახდილი პროცენტი. რაც საქართველოსთვის, აი დავუშვათ, $1 მილიარდს თუ გადავიხდით, $200 მილიონი არის მომსახურებისთვის, გაწევისთვის, ესე ვთქვათ, ჩვენი გადასახდელი. რაც საკმაოდ მძიმეა საქართველოსნაირი ქვეყნისთვის, მოგეხსენებათ. ანუ ეს შეიძლება მოკლედ ითქვას, რომ აი ეს არის ძირითადი ფაქტორები, რაც ობიექტურად ახდენენ ლარის გაცვლით კურსზე გავლენას, მაგრამ სუბიექტურიც გითხარით, სუბიექტურში მე ვიტყოდი, რომ მოსახლეობის შეგრძნება, ესე ვთქვათ, და დამოკიდებულება ეროვნული ვალუტის კურსის სტაბილურობისადმი. თუ ქვეყანაში ხდება, რომ პოლიტიკოსები, ექსპერტები, უბრალოდ ამ სექტორში დასაქმებული პირები მუდმივად მოუწოდებენ მოსახლეობას, რომ აი ლარი გაუფასურდება, ლარს მთავრობა ვერ იჭერს, ან იგივე დავუშვათ, ეროვნული ბანკი თუ ვერ ახდენს სწორ და გამართული განცხადებების და მესიჯების გაგზავნას მოსახლეობასთან, ამ დროს მოსახლეობა უკვე პანიკაში შესაძლოა ჩავარდეს. მსგავსი მაგალითები ჩვენ ქონდა 2014 წლის ბოლოს, როდესაც ლარმა მაშინ დაიწყო საკმაოდ მასშტაბურად გაუფასურება და დაახლოებით 2014 წლის დაახლოებით ნოემბრიდან 2015 წლის იანვრამდე დაახლოებით 25%-ით გაუფასურდა ლარი. ანუ ეს არა მხოლოდ ობიექტური მიზეზებით იყო მაშინ გამოწვეული, არამედ სუბიექტურითაც. მოსახლეობას
ყველანაირად ნეგატიური ინფორმაცია მიეწოდებოდა და მოსახლეობაც იძულებული იყო რომ ის ბოლო ესე ვთქვათ თანხა რაც მას გააჩნდა ისიც კი დოლარში გადაეხურდავებინა. ასეთი მაღალი მოთხოვნა კი უცხოურ ვალუტაზე რა თქმა უნდა მის ფასს ზრდის. სავალუტო ჯიხურები ამით სარგებლობდნენ, ხელოვნურად კურსს უფრო მაღლას წევდნენ და საბოლოო ჯამში მოსახლეობა ზარალობდა. ანუ ეს ფაქტორები არის ის ძირითადი განსაზღვრელი რაც ლარის კურსზე ახდენს გავლენას და ერთი ესე ზევიდან დამატებით კიდევ ვიტყვი რომ ეროვნული ბანკი გახლავთ ის ორგანიზაცია ქვეყანაში რომელიც პირდაპირ პასუხისგებელია ფინანსურ სტაბილურობაზე ქვეყანაში. ფინანსური სტაბილურობის ერთ-ერთი კომპონენტი გახლავთ აგრეთვე ლარის სტაბილურობაც. მართალია ეროვნულ ბანკს აქვს გარკვეული მექანიზმები და რესურსები რომ ლარის კურსი დაასტაბილუროს, ერთ-ერთი ესეთი გახლავთ უშუალოდ რეზერვების გაყიდვა უცხოურ ვალუტაში. ან თუნდაც უცხოურ ვალუტის ამოღება ბაზრიდან, როდესაც იქ ჭარბი დოზით არის ეს უცხოური ვალუტა. აგრეთვე მას გააჩნია პირდაპირი და არაპირდაპირი სხვა მექანიზმებიც, ისეთი როგორც არის დაუშვათ რეფინანსირების განაკვეთი, უცხოურ ვალუტაზე საპროცენტო განაკვეთის დაწესება, სავალდებულო დეპოზი, ესე ვთქვათ სავალდებულო სარეზერვო მინიმუმის დაწესება, ეს არის სწორი ფორმულირება და აგრეთვე ელემენტარული მისი მოწოდებებიც კი ძალიან დიდ გავლენას ახდენს საბანკო სექტორზე. თუ ეროვნული ბანკი ითქვის რომ ამას ხათაშერს აკეთებდა წინა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა რომ ჩვენ არ ჩავერევით კურსის ფორმირებაში, ესეთი განცხადება პირდაპირ მიანიშნებს კომერციულ ბანკებს და გადამცვლელ ჯიხურებს რომ თავისუფლები არიან ისინი თავიანთ ქმედებებში. ეროვნული ბანკი ჩარევას მოუმატონ პასი ან მოაკლონ დიახ სამწუხაროდ აი ესეთი განცხადებები აზიანებს როგორც ეს ისინი ამოატარებდნენ ამ შემთხვევაში. დიახ, რა თქმა უნდა. მაგალ წევდნენ. კი. თუმცა ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა რაც გამოიცვალა, მათ შეცვალეს გარკვეულწილად ტაქტიკა, მათ გარკვეული სწორი ნაბიჯებიც გადადგეს, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან იყო გარკვეული ხარვეზებიც, რისი გამოსწორება რა თქმა უნდა შესაძლებელია. ჩემი აზრით რეფინანსირების განაკვეთი პროცენტის შემცირება, რამაც განაპირობა შემდგომ რეფინანსირების სესხების ზრდა, ანუ ეროვნულ ბანკს აქვს შესაძლებლობა ლარი ასესხოს კომერციულ ბანკებს. კომერციული ბანკები თავის მხრივ ამ ვალუტას შემდგომ იყენებენ პირდაპირ, მათ ეს უნდა გამოიყენონ პირდაპირი ლიკვიდობისთვის, რომ მათ პრობლემა არ შეექმნათ ესე ვთქვათ ლარში. ეს იქნება თავიანთი პირდაპირი ვალდებულებების გასტუმრება თუ დაახლოებით გავს ესე ვთქვათ საკითხებში, მაგრამ კომერციული ბანკები ხშირ შემთხვევაში ამას შემდგომ თავისი შეხედულებისამებრ იყენებენ და მინდა გითხრათ რომ სავალუტო რეზერვებს ზრდიან თავისას ყიდულობენ ვალუტას ალბათ. ერთ-ერთი დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის რომ მათ გარკვეულ ესე ვთქვათ სწორ მათთვის სასარგებლო კურსზე შეუძლიათ გარკვეული სავალუტო მანიპულაციების განხორციელება, ეს არის კრიმინალი ხოთაშორის. ეს არის უბრალოდ რომ კომერციული ბანკები სარგებლობენ იმ რეალობით, რომელიც მათ წინ არსებობს და თუ მათ შეუძლიათ რომ კომერციული ეროვნული ბანკიდან ისეს ხომ გარკვეული თანხა და ამით შემდგომ მათთვის სასარგებლო ოპერაციები განხორციელონ, რატომაც არა. აქ უკვე შემოდის პრობლემა რომ კანონმდებლობა არის უფრო მეტად დასახვეცი, რომ ასეთი ხარვეზები არ დაფიქსირდეს ბაზარზე. აგრეთვე ძალიან დიდი პრობლემაა რომ შემდგომ ეს კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხები ლარში, ძირთადად ლარში სესხები გაიცემა სამომხმარებლო სესხები. რაც ადამიანებს თავიანთი პირდაპირ ესე ვთქვათ სამომხმარებლო საქონლის შესაძენად ჭირდება. სამომხმარებლო საქონლების უდიდესი ნაწილი კი დაახლოებით ექსპერტული შეფასებით 70-80%-ამდე არის იმპორტირებული. ანუ გამოდის რომ ჩვენ ლარის მასას ეკონომიკაში ვზრდით, რითაც ხელს უშლით ლარის გამყარებას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ ლარის შემდგომ ხდება უცხოური საქონლის შეძენა. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მივდივართ იქამდე რომ ლარი ტყიდულობ დოლარს და ამით შემდგომ ვისტუმრობ ვალდებულებებს იმ უცხოელ მომწოდებლებთან, ხო, რომლებსაც შემოიტანეს ეს საქონელი ჩვენთან. გამოდის რომ ორმაგად ნეგატიურად მოქმედებს ლარის მასის ზრდა ეკონომიკაზე ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ადგილობრივი წარმოება გვაქვს საკმაოდ დაბალ დონეზე. ჩვენთან რომ იყოს ადგილობრივი წარმოება მაღალ დონეზე და იმპორტჩამნაცვლებელი პროდუქციის წარმოება უფრო რომ განვითარდეს, მაშინ ლარის სესხება და თუნდაც კიდე სამომხმარებლო სესხებში ამ ლარის უფრო მეტად გამოყენება მისცემდა შესაძლებლობას ეროვნულ ეკონომიკას განვითარებულიყო და აქ ჩადებულიყო ის რესურსი. თუმცა ჩვენ შემთხვევაში სამწუხაროდ დღესდღეობით უდიდესი ნაწილი ჩვენი სამომხმარებლო პროდუქციების უცხოურია, ამიტომ ეს ნეგატიური და ისახება ჩვენს საგარეო ვაჭრობაზეც და მათ შორის ლარის კურსზეც. ბატონო, ხო, მე უკვე წარგადგინეთ როგორც ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის ხელმძღვანელი, რასაკვირველია, პროგნოზი ძალიან საინტერესო იქნება, მაგრამ ვიდრე ამ თემაზე გადავალთ, ერთი პატარა ლირიული გადახვევა თუ შეიძლება ასეთი, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, აი თქვენ ბძანეთ, როდესაც უცხოური ვალუტის შემოდინებაზე საუბრობდით ქვეყანაში, რომ რუსეთიდან ძალიან შემცირდა ნაკადი უცხოური ვალუტის შემოდინებაზე
ბიზნესის და 25% ბრძანეთ თქვენ ესე 54 თუ შემოდიოდა მთლიანი რაც სხვა ქვეყნებში 25-30 დაახლოებით 25-30 კი ბატონო შემოდის რუსეთიდან ეს თავისთავად რასაკვირველია პირდაპირ ნიშნავს იმას რომ რუსეთში არის რაღაც პრობლემები თუნდაც ჩვენ თანამემულები ან უფრო შეიძლება მეტად შეავიწროვეს ან იქ თვითონ კრიზისია და ამის გამო ისეთ გამომუშავება ამ ვალუტის შედნა არ ხდება და აქეთ ვერ აგზავნიან ეს სხვა თემებია მაგრამ მე ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ რასაკვირველია ეს ანალიზი იმასაც აჩვენებს გარდა ამ რუსეთის პრობლემისა რომ სხვა ქვეყნებში გაზრდილა ხო სხვა ქვეყნებიდან შემოდინება ეს ზოგადად თავისთავად არ არის ორიგო. აი ეს ამ დაკვირვებაზე რას გვეტყვით? კი ბატონო, ეს რომელი ქვეყნებში უფრო გააქტიურდა ჩვენი და დასაქმებულ შეხვედრებში უახლოეს მომავალში ჩვენ უამრავი თემა გვაქვს ხოლმე გადაცემაში და მათ შორის დასაქმების საკითხებზე საუბრობთ. ახლა ევროპასთან ურთიერთობა უფრო ცივილიზებულ სტადიაში შედის და ჩვენ მოქალაქეებს იქ ცივილიზებულად ოფიციალურად დასაქმება როგორ შეიძლება? ამაზეც გვექნება ახლა მომავალში საუბარი. აი ამ თემაზე მინდა გითხოთ, ანუ ჩვენი მოქალაქეები უფრო კარგად მოეწყვნენ, იქ უფრო კარგი შემოსავალი აქვს თუ რა თქვენი ანალიზის მიხედვით როგორ? ორიოდე სიტყვით ვიტყოდი რომ რუსეთიდან ეს რამაც განაპირობა ის არის უპირველეს ყოვლისა ის არის რომ ეკონომიკური ვარდნა აქვს ზოგადად რუსეთში და ამავდროულად ეროვნული ვალუტა დაახლოებით ორჯერ გაუფასურდა, რაც იმას ნიშნავს რომ თუ აქამდე რუსეთში ქართველი მაცხოვრებელი დაუშვათ 30-33 რუბლად ყიდულობდა და 1 დოლარს დღეს მას 2 მაგის გადახდა უწევს ამ დოლარს შესაბამისად მას თავისი იგივე შემოსავლით ორჯერ ნაკლები დოლარის ყიდვა შეუძლია და შესაბამისად საქართველოსიც აქედან გამომდინარე ნაკლებს აგზავნის. ანუ ამით არის ეს გამპირობებული. ხოლო რაც შეეხება სხვა ქვეყნებიდან გეტყვით რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან არის გაზრდილი ფულადი გზავნილების მოცულობა მეორე არის ამერიკა. შემდგომ მას მოსდევს ისეთი ქვეყნები როგორიც არის იტალია, საბერძნეთი, თურქეთი და ათეულში არიან კიდე სხვა ევროპული ქვეყნები. თუმცა მინდა გითხრათ რომ მაინც რუსეთის წილი როგორც ერთი ქვეყნის მაინც განსხვავებული 25-30 ერთი ქვეყნიდან მაღალია კი და მართალი ამ დანარჩენი ქვეყნებიდანაც გაიზარდა ფულადი გზავნილები, თუმცა აქ ფულადი გზავნილების გაზრდამ ვერ დააბალანსა რუსეთიდან ფულადი გზავნილების შემცირება. სამწუხარო ფაქტი ეს არის. თუმცა თქვენ როგორც ახსენეთ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი შედის ძალაში ასოცირების ხელშეკრულება, უბრალოდ ეს იქნება. ეს საბუთი რომ ახსენოთ, ასოცირების ხელშეკრულება შედის ძალაში, რომლის ფარგლებში საქართველოს უვიზო მიმოსვლის მიღების შესაძლებლობა გააჩნია. თუმცა მინდა გითხრათ რომ სამწუხაროდ ეს უვიზო მიმოსვლა არ გულისხმობს დასაქმების პერსპექტივით ევროკავშირის ქვეყნებში მივლინებას. ეს უფრო გულისხმობს გარკვეული პერიოდით, რამდენიმე თვეზეა საუბარი, როდესაც ტურისტულად ან საქმიანი ვიზიტი შეგვიძლია განმახორციელოთ. რა თქმა უნდა, ამ პერიოდში შესაძლებელი იქ თუნდაც დასაქმებისათვის პერსპექტიული ადგილები მოუძებნოთ და შემდგომ ოფიციალური პროცედურები დავიწყოთ სამუშაო ვიზის მისაღებად. თუმცა ეს უვიზო მიმოსვლა უნდა მინდა რომ გავმიჯნო უბრალოდ რომ არ იძლევა დასაქმების საშუალებას. მაგრამ ეს მაინც ერთ-ერთი ძალიან კარგი მექანიზმია იმისთვის, რომ თუნდაც ის ქართველი, რომელსაც აქვს შესაძლებლობა რომ წავიდეს ადგილზე ნახოს, იქ გაესაუბროს დამსაქმებლებს, ან თავისი ბიზნეს შეხვედრისთვის წავიდეს და შემდგომ იქ თან მოძებნოს თავისი მომავალი დასაქმების ადგილის, მას ამისთვის კარგი შესაძლებლობა ექმნება და უკვე თქვენ იცით რომ ევროპაში ფრენები საკმაოდ გაიაფებულია ქუთაისიდან და დღეისთვის უკვე ესე ვთქვათ ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში გამგზავრება არ არის დაკავშირებული რთულ ისეთ პროცედურებთან, რომელიც დასაწყებადაც კი ეზარება ზოგიერთს და რაღაც მოტივაციასაც კი გიკლავდა დასაწყის თონას. კი ბატონო. ბატონი ვახტანგ ჭარაია, ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის ხელმძღვანელი, ეკონომიკის დოქტორი, გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი. ბატონ ვახტანგთან თუ რაიმე შეკითხვა გექნებათ ლარის კურსთან დაკავშირებით, გვაქვს ძირითადად ესე იგი ჩვენი დღევანდელი საუბარი. შეგიძლიათ დარეკოთ 240-91-92 და 240-92-92. ასევე მნიშვნელოვანი შეხსენება, ჩვენ ვართ ახლა ღია ეთერში, მაგრამ გადაცემა იწერება და თუ სურვილი გექნებათ მისი განმეორებით მოსმენისა, უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართია radio1.g. რადიო ერთიანი წერტილი ჯი. ბატონო ვახტანგ, რასაკვირველია, ნუ ობიექტური და სუბიექტური მიზეზები გასაგებია, მაგრამ იგივე პოლიტიკური
მდგომარეობა ქვეყნის, ეს არჩევნების პერიოდი, აი ამან თუ იმოქმედა, ესეც საინტერესოა, თუ ლარის კურსის მერყეობაზე, მოდით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს მაგალითად ვიცით, რომ ოდნავ გამყარდა. აი თუ იმოქმედა ამ პოლიტიკურმა ვითარებამ, ამ არ გიხსენებია თქვენ ხალხი და დიახ, კარგი არის რომ თქვენ ეს შეკითხვა დამისვით. როგორც წესი, საქართველოში არჩევნების პერიოდი თავის გავლენას ახდენს ნამდვილად ლარის გაცვლით კურსზე. ამ შემთხვევაში საქართველოში ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს სამწუხაროდ ზუსტი მონაცემები, უკანასკნელი თვის ბოლო მონაცემები, რომლის მიხედვითაც მე შემეძლებოდა რომ MSGL-ა დაუშვათ ამან იქონია არა გავლენა. თეორიულად და ლოგიკური მსჯელობის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ რა თქმა უნდა, არჩევნების დროს ხდება უფრო მეტი ლარის გამოყენება, უფრო მეტი ეს პროექტის განხორციელება იქნება თუ ხელფასების გაცემა თუ ასე შემდეგ ეროვნულ ვალუტაში, შესაბამისად ეს ზრდის ქვეყანაში ლარის მასას და რაც რა თქმა უნდა ნეგატიურად აისახება გაცვლით კურსზე შემდგომში. თუმცა ამისი დამადასტურებელი საბუთები მომდევნო თვეებში დაიდება, შეგვეძლება შემდგომ მასზე საუბარი. რაც შეეხება აგრეთვე თქვენ ახსენეთ მეორე საკითხი, მეორე და მეც ჯერ მსმენელი გველოდება მისი საკითხი მოვისმინოთ, როგორც რომ შემდეგ შეგახსენებთ. დიახ, ალო, გისმენთ? გამარჯობა ბატონო გოგი. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ახლან. ბატონო ახლან, მე თქვენთან ეს კითხავთ, კერძოდ რამდენად არის ხელი შემშელი სავალუტო ფონდთან მიმართებაში და არის კურსის სიმყარესთან მიმართებაში, სადღაც მინიმუმ 1 მილიარდიანი ევროპული ინვესტიციაზე უარი თქმა, აი სადღაც შედიოდა სამი კომპონენტი. პირველი კომპონენტი იყო ელექტრომავალი ქარხნის მშენებლობის კომპონენტი, სადღაც ამერიკულმა General Electricმა, Siemens-მა და ჩინურმა ფირმამ ერთობლივად მოიგეს საქართველოში ეს სიტუაცია და უარი უთხრეს. მეორე სიტუაცია იყო, როცა იყო ეს მანქანაჩენებლობის ქარხანა, სადაც ანალოგიური 100 მილიონზე მეტი იდებოდა კოპიტნარის აეროპორტთან, როგორც ზურაბყემანაძემ თქვა და იმასაც უარი უთხრეს, იმიტომ რომ თუ ხელისუფლებას ურჩევნია ეს მანქანები იყიდოს, ვიდრე ვიღაცამ რაღაცა აწარმოოს საქართველოში. და მესამე იყო ნაგავგადამამუშავებელი ქარხანა, რომელიც ძებდა 600 მილიონს, 2000-ს ასახმებდა და თავიდანვე ეს მოლაპარაკებიდან გამომდინარე 12 მილიონი კიდე 12 то 600 миллион 12 миллиони 3 წლის ვადით სახელმწიფო თბილისის მერიეთი შემოგონდა რომ ადგილობრივი პრობლემები ბიუჯეტი გაეთავისუფლებინა დამატებითი 12 მილიონი გადასახადისგან 4 წლის მანძილზე. კი როგორ გქონია როცა ამაზე უარჩიძახ ის სახელმწიფო ეს უნიათობა რამდენად მოქმედებს ლარის კურსის სიმყარეზე და არის თუ არა ხელის შემშლელი ამ სიმყარის კითხვა. მადლობა ზარისო, სხვათა შორის ალბათ უფრო მეტი კონკრეტიკა ამ დროს საჭირო, ვიდრე ასე ვთქვათ, შეფასებებს გავაკეთებთ. ეს უნიათობა, უხერხემლობა თუ რაღაც ამდაგვარი, ვიდრე არ გვეცონება თუნდაც იგივე ამ ნაგავსაყრელის გაკეთებაზე. უარი უთხრეს, რატომ უთხრეს უარი? რა პირობები იყო მიუღებელი დაუშვათ ინვესტორის მხრიდან ხელისუფლებისთვის? თუ კი ეს არგუმენტები არის მოქალაქეებისთვისაც მისაღები, მაშინ როგორმე უნდა შევიკავოთ თავი ასეთ შეფასებებზე? და თუ კი მხოლოდ და მხოლოდ, აი რაც ჩვენ მოსვენებლო ბძანა, რომ არ უნდაო ხელისუფლებას აქ წარმოების სამუშაოება და ურჩევნიათ რომ ხდებოდა შეძენა ამ მანქანების, აი რამდენად სწორი არგუმენტები ამაზე დაგჭირდება თქვენი კომენტარი? თუ აბანდა კიდევ ერთი გველოდება ბოდიშ ხთი მისი ზარდით მისი კითხვას მოვისმინოთ. გისმენთ? ალო, გამარჯობა. ძალიან სამწუხარო არის რომ ლარი უფასურდება, არავინ ხალხზე არ ფიქრობს. ჩვენ რა ჩვენი საქმე მოვისმინოთ, აი ესეთი კომენტარები. თავარია რომ ადამიანმა იგრძნოს უკეთესად თავი, მაგრამ დღევანდელ პირობებში უარესობისკენ და უარესობისკენ მივდივართ. კარგად მახსოვს აკრიტიკებდნენ ქადაგიძეს, ეროვნული აი ბანკის მართველს და ამბობდა მახსოვს რომ ზოგავდა რომ შემდეგ აწასულიყო ინფლაცია და აი გამართლდა კიდევაც, რასაც ვისმენდით რომ გაუფასურდა ლარი და ადამიანზე არავინ არ ფიქრობს. ღალატი არის ქვეყანაში, მე ასე ფიქრობ, მეტი არაფერი ხალხისთვის არ კეთდება. გასაგებია, მადლობა ზარისო, კიდე გველოდება ერთი მსმენელი. ალო, გისმენთ? მე ვინიშნავ ყველაფერს, შეგახსენოთ ბატონო. მადლობა გიორგი. გაგიმარჯოთ, ჩემო ბატონო. პენსია მოემატა? პენსია მოემატა თუ არა?
რუარგო ახლაზე პირდაპირი პასუხი ჩვენ ხოდიდან ლარის კურზე საუბრობთ ჩემო ბატონო ლართან დაკავშირებით ხომ არ გაქვთ რაიმე კითხვა ხო ბატონო შენდანია მადერ ვიზუალიზებზე პენსიაო ვერ გეუბნებით ახლა ასე ზუსტად მოემატა თუ არა რამდენსაც ჩვენ ვიცით არა მაგრამ ჩვენ მუდმივად გვაქვს ამ თემებზე გადაცემები და როდესაც სამინისტროს ხელმძღვანელობას ვიწევთ ხოლმე და ამ სოციალურ საკითხებზე მუდმივად პრაქტიკულად თვე არ გავარო ორი სამი გადაცემა არ ქონდა ასე რომ ახლა ამ წუთას ბატონი ვახტანგი არ არის კომპეტენტური გიპასუხო და არც მე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია ვის რამდენი მოემატა და მატებაზე საერთოდ არის საუბარი და მომავალიდან კიდე უფრო მეძე მაგრამ ეს ალბათ ცოტა მოგვიანებით უფრო კომპეტენტური პასუხი მოუხდებოდა თქვენს კითხვას. რაც შეეხება ლარის კურსს კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენ ზურფას რადიო მსმენელებო ლარის კურსზე გვაქვს დღეს საუბარი მსვლელობა რა ვითარება პროგნოზზე ჯერ არ უთქავს ბატონო ახტანგს ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის დასკვნები როგორია ახლო მომავალში და შორეულ მომავალში ლარს რა ელის ესეც ალბათ მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა სამისო დროს დავიტოვებთ რომ ამაზეც გვესაუბრო ჩვენი სტუმარი ეკონომიკის დოქტორი ბატონი ვახტანგი ჭარაია ახლა რა შეკითხვების დაისვა ამაზე გვეპოულოთ ჩვენს სტუმარს კი ბატონი გიორგი პირველი შეკითხვა მახსოვს ასე ინვესტიციებზე უარის თქმა ინვესტიციებზე უარი ეთქვა ანუ ეს ფორმულირება ვერ გავიგე მილიარდზე მეტი თქვეს უარი მეც თქვეს უარიო ასე და ხო, უარი თქვეს, ანუ ესეთი რაღაცა არ ვიცი რამდენად სწორი ფორმულირებაა, იმიტომ რომ ინვესტიციების შემოტანა საქართველოში თავისუფალია, როგორც ესეთი, ანუ მასზე გარკვეული მექანიზმები გავლენის არ არსებობს ფაქტობრივად, ანუ ეს უფრო უარესია ვიდრე კარგი ჩემი გადმოსახედიდან, თუმცა ის რომ ინვესტორი ქვეყანაში შემოვიდეს და დაიწყოს გარკვეული წარმოება, ამაზე შეზღუდვებს მთავრობა, ანუ რაღაც ესე ვერ დაუწესებს, რა ვიცი, ახლა შეიძლება დაუშვათ დამატებითი შეღავათები არ მისცეს, მაგრამ ის რაც არსებობს, ანუ ინვესტორი რომ მოვიდეს და არაშენ არ გაგახსნევინებო ამ ობიექტს საქართველოში, ანუ ეს რაღაც ძანრთულა წარმომიდგენია. თუმცა რაც შეეხება ამ თუნდაც იგივე ავტომობილების არა ადგილზე წარმოებას, არამედ შეძენას. რა მნიშვნელობა ადგილობრივი წარმოებული მაინც უნდა შეიძინოს თავრობან, თან უნდა გამოაცხადოს ტენდერი და ამ ტენდერში შემდგომ გამარჯვებული იქნება ადგილობრივი თუ უცხოელი წარმოებელი, ამას ტენდერისთვის მნიშვნელობა როგორც ერთი არ აქვს. ამას მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის, რომ ადგილზე წარმოებულს მოსდევს გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები, როგორც არის დასაქმების ზრდა, წარმოების განვითარება, ექსპორტის განვითარება, ბიუჯეტ შემოსავლების ზრდა და ასე შემდეგ. ამიტომ არის მიზანშეწონილი, რომ საქართველოში წარმოებოდეს. რაც შეეხება თუნდაც იგივე ნაგავსაყრელის მაგალითს, თუ უარი ეთქვა და იგივე ავტომობილმშენებელ ქარხანაზე, რომელიც ქუთაისში უნდა გახსნილიყო, მე არ მაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ მათ უარი ეთქვათ. არსებობს მოლაპარაკებების გარკვეული საფეხურები, როდესაც ის უცხოელი ინვესტორი ინტერესდება აი ამის განხორციელების შემთხვევაში და უშუალოდ ექნება თუ არა რაღაც დამატებით შეღავათი ამის დროს, რა რესურსი იქნება. ელემენტარული მოლაპარაკების საფუძველია, არსებობს თუ არა ქვეყანაში და შესაბამისი კვალიფიცირებული ძალა, რომელსაც აქვს რომელიმე რაიმენაირი სახის გამოცდილება მანქანათმშენებლობაში. როგორც მე ვიცი და ჩვენ ვიცით, ბოლო პერიოდში საქართველოში არავითარი მსგავსი ინფრასტრუქტურა არ არსებობდა, შესაბამისად ამ სექტორში დასაქმებული ხალხის ჩვენ არ აქვს. ამიტომ საჭიროა უცხოელმა ინვესტორმა თვითონ მოამზადოს ადგილობრივი კადრები მანქანათმშენებლობის დარგისთვის. ან ჩამოიყვანოს, ხო, პირველ ეტაპზე შესაძლოა ჩამოიყვანოს კიდევაც, თუმცა რაც მისთვის არის მისაღები და მომგებიან. ეს ბიზნესია და თვითონ როგორც გადაწყვეტს. რა თქმა უნდა, თუმცა ანუ ამ კონტრაქტში შეიძლება შეიძლება ჩაუდოს ხელისუფლებამ, რომ აუცილებლად განმავლობაში უნდა ჩაანაცვლოს ის უცხოელი ადგილობრივით. ანუ ეს არის სწორედ ეს მოლაპარაკების ეტაპი, მაგრამ უარი უთხრას ინვესტიციის განხორციელებაზე, ეს რაღაც რთულად წარმომიდგენია. რაც შეეხება მეორე შეკითხვას, რომ ქადაგიძე ინახავდა უცხოურ ვალუტას და ამით ცდილობდა ესე ვთქვათ ინფლაციის შეჩერებას. ანუ ეს ქადაგიძის სიტყვები აბსოლუტური ტყუილი არის და ეს მსჯელობაც და მოსაზრებაც აბსოლუტად არასწორ ლოგიკაზე არის აგებული. მიუხედავად ახლა პატივისცემისა ჩვენი მსმენელისადმი ის უბრალოდ შეცდომაში არის შეყვანილი. ის რომ ეროვნული ბანკი რეზერვებს ინახავს, ეს არ არის გამართლება. თქვენ წარმოიდგინეთ ოჯახში ელემენტარული მდგომარეობა, იგივე ქვეყანა, იგივე ოჯახია და ეს ბიუჯეტი, იგივე ოჯახის ბიუჯეტივით რომ განვიხილოთ, კონდეს ოჯახს შესაძლებლობა რომ დაუშვათ შეიძინოს რაღაცა პირობითად სამომხმარებლო საქონელი და არ იძენდეს, იმიტომ რომ არ უნდა რეზერვების დახარჯა. პირობითად სურსაც არ ყიდულობდეთ, იმიტომ რომ გვინდა რომ ჩვენი ეს რეზერვი პირობითად რაღაც $10,000 თუ გვაქვს ბანკში
ჩემში, არ გვინდა რომ მას ხელი უახლოთ და ყოველდღე დავშოთ ჩემში ელოდეთ. ანუ არ არის ეს გამართლება. ის რეზერვი სწორედ იმისთვის არსებობს, რომ საჭიროების შემთხვევაში უნდა გამოიყენო. საქართველოს იყო ასეთი პრეცედენტი, როდესაც 90-იან წლებში ეს რეზერვი კიდევ უფრო ნაკლები იყო, არა 3 მილიარდი იყო, არამედ 100 მილიონ დოლარზე ნაკლები იყო და თითქმის მთლიანად დაიხარჯა. თუმცა მოხდა კურსის შენარჩუნება და შესაბამისად ამან სხვა პრობლემები არ გამოიწვია. რაც შეეხება იმას, რომ ინფლაციას არ იწვევს ამითა ინფლაციას, როგორ გამოიწვევდა ინფლაცია დღეისთვის 1%-ის დონეზეა და შესაბამისად ინფლაციასთან კი არ გვაქვს პრობლემა, პირიქით უფრო მაღალი ინფლაცია საჭირო ქვეყანაში, რომ უფრო მეტი ეკონომიკური განვითარება მოყოს. ანუ ეს ახლა დეტალებში ვერ ახსნი, მაგრამ ინფლაცია თუ დაბალია, ეს იმას მეტყველებს, რომ ეკონომიკა ვერ მოქმედებს ისეთი, ესე ვთქვათ, დოზით ვერ ვითარდება, რომ ამან გამოიწვიოს ინფლაცია. და მეორე მხრივ კიდე ლარის აცვლითი კურსის გაუფასურება ინფლაციასთან პირდაპირ კავშირში არ არის. ეს სხვადასხვა ტერმინებია. ლარის გაუფასურება ასახავს დოლართან მიმართებაში ლარის კურსს, ხოლო ინფლაცია კი განაპირობებს და განსაზღვრავს სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასის ცვლილებას. ის რომ ლარი უფასურდება, ავტომატურად იმას არ ნიშნავს, რომ სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასი ანიზრდება ან ცირდება. გააჩნია რა პროდუქტებზეა საუბარი და სამომხმარებლო კალათაში შემავალი პროდუქტები, რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრია უცხოეთიდან შემოტანილი პროდუქტიც, მათ შორის რომელსაც ჩვენ მოვიხმართ, მაგრამ ლარის გაუფასურება, ლარის გაცვლითი კურსი ერთი ტერმინი რო ავიღოთ და მეორე ინფლაცია ერთმანეთთან პირდაპირ კავშირში არ არის. ანუ ლარის გაუფასურება პირდაპირ ინფლაციას არ იწვევს. თორე ლარი გაუფასურდა ლარი და 65-დან 2-ამდე, ხო? მაგრამ ამას ინფლაცია არ მოყოლია ისეთი მასშტაბური, რომ ჩვენ ამაზე რაღაც ალკე გადაცემა გავაკეთოთ. 1%-იანია დღეისთვის ინფლაცია. შესაბამისად ეს მსჯელობა წინა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელის არის აბსოლუტურად უარი ოგუმენტო და არასწორი მსჯელობა. ასე რომ ამ კალბატონის კიდევ ერთი განცხადება, რომ ხალხზე არავინ არ ფიქრობს, მე უბრალოდ ასეთ რამეს ურჩევდი მას და ვისაც ასეთი მოსაზრება გააჩნია, რომ ხელისუფლება, რომელიც ამჟამად არის ქვეყნის მართველი და რომელმაც როგორც ვხედავთ არჩევნების შედეგადაც შეინარჩუნა ამ გუნდმა უმრავლესობა, უფრო მეტი მოვთხოვოთ მათ. მათ აქვთ სწორედ ასეთი, ასე ვთქვათ, მთავარი მესეჯი, რომ ადამიანი იქნება ჩვენი მთავარი ზრუნვის საგანი. ასე რომ თუ კი რამე არ მოგვეწონება ამ ხელისუფლების მართველობაში და ადამიანის ასეთ განწყობა გვექნება, რომ ხალხს არავინ არ ფიქრობს, მოვთხოვოთ ხელისუფლებას, ჩვენ უნდა გამოვნახოთ და გვაქვს ის ბერკეტები, რომელთაც შეიძლება ზეწოლა ხელისუფლებას და კიდევ ერთხელ შევახსენოთ მათაც, ჩვენ თვითონ შევახსენოთ ჯერ საკუთარ თავს, რომ ჩვენი დაქირავებულები არიან, ვინც ხელისუფლებაშია და ჩვენ გვაქვს სრული უფლება, რომ მათგან მოვითხოვოთ უკეთესი მართვა. თუ კი ვართ ამეთ უკმაყოფილო. მსმენელი გველდება კიდევ ერთი, ბატონო, ვახტანგ, გისმენთ, ალო. მოგესალმებით, ბატონ გიორგი. გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონ ვახტანგ. გამარჯობა. ბატონ ვახტანგ, თქვენ ბრძანითო ზოგიერთი ექსპერტის განცხადებმა იმოქმედა ესეი დოლარის კურსი საწევაზეო. ესე იგი მოაწყვონ ხალხს, ას ნიშნავს ეს მათი განცხადება, მათ როგორც დაენახს, მე მახსოვს გიორხევიძის განცხადებები და როგორც თუ იძახდა ეს კაცი, ზუსტად ეს მოხდა. ხო და ყოველ უთხარ ხალხს, მადლობთ. მადლობა. გასაგებია შეკითხვა მსმენელის. მე არ ვამბობ, რომ ვინმე უნდა მოგვატყუოს, მაგრამ ზედმეტი, ესე ვთქვათ, სირთულით წარმოთქმული და ზედმეტი, ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ემოციურობით წარმოთქმული, რომ აი ჩვენ არაფერი არ გვეშველება, ხვალიდან ლარი გაუფასურდება სასწრაფოდ, აი ანუ ეს არის მოწოდება, რომ სასწრაფოდ რაღაც გადაახურდავეთ, მოიშოროთ თქვენი ლარები, რაც კიდევ უფრო მეტად, ესე ვთქვათ, წნეხს ახდენს ლარის გაცვლით კურზე. და თუ ჩვენ ეს ეს მოწოდებები ბევრი გვექნება, მერე გამოვა, ნუ შეიძლება ითქვას, რომ დავუშვათ რაღაცა რბილი მოწოდება იყოს, რომ შესაძლოა დავუშვათ ახლო პერიოდში ლარს გარკვეული სირთულეები შეექმნას, თუმცა ეს სირთულე უნდა იყოს ახსნილი, რა დოზის იქნება დავუშვათ. ეს იქნება, რომ ლარი ორჯერ გაუფასურდება თუ დაახლოებით 10%-იან დავუშვათ გაუფასურებას ველოდები. თუმცა ხშირად პოლიტიკოსები და ახლა ბატონ დემურგი ორხელიძესთან არ მაქვს ეს, ანუ რომელიც ახსენა ჩვენ მომსმენელმა, მას არ ეკუთვნის ეს სიტყვები, მაგრამ პოლიტიკოსები ძალიან ხშირად იყენებენ, რომ აი თავრობა
მთავრობას ლარი კბილებით უჭირავს. რაღაც აი ესეთი განცხადებები, რომ არჩევნების მეორე დღეს ლარი რაღაც ორჯერ გაუფასურდება. აი ესეთი ტიპის განცხადებები მოსახლეობას ჯერ ერთი რომ სტრესისკენ უბიძგებს და ნეგატიურად განაწყობს ზოგადად ქვეყანაში არსებული მდგომარეობისადმი და მეორე ის რომ ეს მოსახლეობა შემდგომ იზოლებული ხდება, რომ წავიდეს ეს თავისი ლარი გადაახურდაოს დოლარში და ამით კიდევ უფრო გააუფასუროს თავისი ეროვნული ვალუტა. აი ამაზე მაქვს საუბარი, რომ საჭიროა მოზომილი გარკვეული ესე ვთქვათ სიმკაცრის, თუმცა ამავდროულად პრაგმატული განცხადებების გაკეთება. მადლობა. გველოდება კიდევ ერთი მსმენელი. ანუ გისმენთ? ანუ მოთხოვოთ ხელისუფლებასო და აი მეკითხოთ, რომ თქვენ უფრო შეგიძლიათ მოთხოვოთ ხელისუფლებას, რომ ლარის ცვლილებასთან ერთად პენსია მას განიცადოს, ცვლილება და ხელფასმა მოიკლო იმის შესაბამისად დაგვემატოს პენსია. აი ამაზე იზრუნოს სახელმწიფომ და შეიმუშაონ რაღაც კონსტიტუციური ესა. კი ბატონო, ნამდვილად სწორი რაცაკურველია, უნდა იყოს ინდექსაცია გათვალისწინებული, უნდა იყოს ამაზე ამის სრული უფლება გვაქვს. ჩვენ მოვითხოვოთ და მართლა მოვითხოვოთ, ის კი არა რომ რაღაცა მხოლოდ განცხადებების დონეზე. სხვადასხვა ბერკეტებით, სხვადასხვა საშუალებებით იგივე უფლებადამცველი არასამთავრობო ამდენი ორგანიზაცია როგორც მათი დახმარებით და სხვადასხვა ბერკეტები არსებობს, რომლითაც ჩვენ უნდა ვაიძულოთ ბოლოს და ბოლოს მანიფესტი ციები და უამრავი რამ შეიძლება გაკეთდეს, რითაც შეიძლება ხელისუფლება მართო. სხვათა შორის უნდა ითქვას აი განვლილი 4 წლის ანალიზი, რომ გადავავლოთ თვალი იგივე ის გახმაურებული პრემიების ამბავი, ხო? როგორც კი ეს გახმაურდა, როგორც კი ამაზე უარყოფითი რეაქცია გამოჩნდა საზოგადოებიდან, ამაზე ჰქონდა შესაბამისი რეაქციები იყო მთავრობის მხრიდან. ასე რომ ისე არ არის, რომ ხელისუფლება ხალხს არ უსმენს. პირიქით უსმენს და ამიტომ ჩვენგან უფრო მეტი და უფრო სწორი მესიჯები უნდა წავიდეს მათკენ და მოვითხოვოთ კიდევ ერთხელ მეორე. ნამდვილად უნდა მოვითხოვოთ. კი, ახ ბატონ გიორგი, ქალბატონ შეეთანხმები. ერთს დავამატებდი, რომ ინდექსაცია სასურველი არსებობდეს, თუმცა ამას თავისი პლუსები და მინუსები აქვს, დასათვლელია რამდენად მიზანშეწონილია საქართველოს ამის ესე ვთქვათ გადმოტანა, მაგრამ დოლართან უცხო ვალუტასთან გაცვლითი კურსის ცვლილებიდან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ თლა აქედან არ უნდა იყოს ამოსავალი წერტილი ინდექსაციის, არამედ თუნდაც ინფლაციასთან ან სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასის ზრდასთან ან მის შემცირებასთან უნდა იყოს მიბმული ეს ხელფასები იქნება თუ ნუ ხელფასები ამ შემთხვევაში. თორემ უშუალოდ დავუშვათ დოლარის გაუფასურება, ახლა ყველა პირობითად პენსიონერი არ ინახავს რეზერვებს უცხოურ ვალუტაში დოლარში, მას ეს ფული მისთვის ჭირდება რომ სამომხმარებლო პროდუქტები შეიძინოს. ამიტომ დოლართან გაცვლითი კურსი კი არ უნდა იყოს მისთვის ამოსავალი წერტილი, პენსია გაიზარდოს თუ შემცირდეს, არამედ სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასის ცვლილება. თუ იზრდება სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასი, მაშინ ეგ უნდა გაიზარდოს პენსიაც. აი ეს აი ამ მიდგომით უფრო ესე ვთქვათ ჯანსაღ ეკონომიკურ შედეგს მივიღებთ. მადლობა, კიდევ ერთი მსმენელი ხაზზე გისმენთ? ალო. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ეკონომისტი ნამდვილად არა ვარ და ყოველთვის სუსტი ვიყავი ამ განხრით, მაგრამ რასაც თქვენ ლაპარაკობთ და კიდევ ადრეს ყავდათ ახალგაზრდა ეკონომისტთა წარმომადგენელი გაერთიანება რაღაც არ ვიცი და იმათი აი ესეთი ახსნები სრულიად მიუღებელია. გამოდის თითქოს რომ ჩვენ გვაქვს საქართველოს რაღაცა გარკვეული ლიმიტი დოლარის და თუ ლარები ოდენობა გაიზარდა საქართველოში მაღალი კურსით უნდა შევისყიდოთ ეს დოლარი, თუ ცოტა გვაქვს ლარი, მაშინ დაბალი კურსით უნდა შევისყიდოთ დოლარი. ეს ხო ასე არ არის? თუ ბევრი ლარი გაჩნდა საქართველოში, ესე იგი ბევრი დოლარის ყიდვა უნდა შეგვეძლოს და ამ ბევრი დოლარის ყიდვა უნდა უზრუნველყოს იმ ბანკებმა, რომელიც ისე ძალიან იოლად გაასხვისეს შვედებმა. ყველა ბანკი არის იმ ისეთი ძლიერი ქვეყნების, რომელთაც 3 მილიონი კაცი ერთ პატარა ქალაქში ყავთ დასახლებული. ნუ თუ ისე გაჭირდა იმათთვის იმ ბანკების დოლარით საქართველოს მომარაგება, რომ ჩვენთან 10 და 20 მილიარდიც რო იყოს შემოსავალი ლარში, ვერ უზრუნველყონ იმ კურსით დოლარის შემოტანა, როგორშიც შემოგქონდათ. როგორ შეიძლება ასე გვიზომავდნენ ამ მის ლარის დოლარის არსებობას ჩვენთან? ეს ერთი. მეორე, ინვესტირება და გადართული ხართ პირდაპირ ამ მასედას საქართველოში
ადგილობრივი მრეწველობის განვითარებაზე არცერთი ეკონომისტი არ აკეთებს აქცენტს. ინვესტორი რო შემოვა, აქ იაფი უმუშახელი შეერდება, იმიტომ შემოდის, ჩვენცებს კაპიკებს უხდიან და მთელი მოგება გადის ისევ დოლარის კურსით გარეთ. ანუ რაც არ უნდა ბევრი ინვესტორი შემოვიყვანო და რაც არ უნდა ბევრი იმუშაოს ქართველმა ადამიანმა და მართლა 24 საათი ლიმონივით წურავენ ჩვენს მშრომელებს, როგორ ამუშავებენ, მოკლედ ბავშვი ავად რო ყავდეს სახლში, არ უშვებენ სახლში, უნდა იმუშაოს და მას უხდიან კაპიკებს და საქართველოს არაფერი არ ჩება. პირიქით, კიდევ გადასახადების შევუმცირეთ, მაგათ ქონდათ 30 თუ რაღაცა, შეამცირეს 30-მდე, მე 25-მდე, მე 20-მდე, ახლა გვეუბნებია საერთოდ 10. ანუ ისე უნდა იმუშაონ აქ, რომ ჩვენ მოგებაც კი არ უნდა დახვდეს. მე არ მესმის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ სტალინმა და ცუდად არ გამიგოთ, არა ვარ მისი მეხოთმე. 5 წელიწადში აღადგინა მთელი საბჭოთა კავშირის ეკონომიკა ისე, რომ ინფლაცია კი არა და პროდუქტები იაფდებოდა წელიწადში ორჯერ და ახსოვს ეს ცოტა უფრო აი 50 წლის ზემოთ თაობას. და ჩვენ რა გვჭირს ასეთი, რომ ცოტა თან გვეუბნებით, რომ ინფლაცია არა, როგორ არა ინფლაცია, 1-5 წელს წინანდელი ფასები შეადარეთ დღევანდელთან. მე რომ დავშვათ 10 ლარად შემეძლო ბაზარში წასვლა და 4 კილო კარტოფილი და 5 კილო ვაშლი ლარი ღირდა დღეს მასე ღირს, როგორ არ არის ინფლაცია და 1%-ია მაგათ შორის სხვაობა, ზუსტად ისეთი ინფლაცია როგორიც დოლარის კურსის სხვაობა და რაც უფრო იმატებს და კიდე მოიმატებს პურის ფასიც და ყველაფრის ფასიც. და გამოდის ახალგაზრდა ეკონომისტები ვახსენე, მთელი საათი გვიხსნიდა რომ თურმე საქართველო იმდენად მწირი იმის სიმდიდრეების მქონია, რომ აქ თუ ვინმე არ შემოვიდა და ძალიან არ შევეხვეწეთ, ხო თურმე არაფერი არ გქონია, შემოდიან გვინგრევენ ბუნებას, დაწამლეს მთელი დასავლეთ საქართველო მარგანეცით, მანგანუმით, არც უსაფრთხოების წესებს ისავენ, კატორღაში უშვებდნენ მეფის რუსეთში ოქროს სამუშაოზე, დღეს იხვეწება ხალხი ოქროს საბადოებში გვამუშავეთო და ისიც არ არის და ნახევარზე მეტი 5 წელიწადში 10 წელიწადში კიბოთი დაავადებული ყდება, მაგრამ დღეს პურის ფული მინდა ოჯახს მივაწოდო, ეს რანაირი საქართველოა? კარგი, გასაგებია, მადლობა, მადლობა. ძალიან ბევრი თემა შეეხო და უშუალოდ თქვენ კი შევეცდები რა დავფარო ყველა შეკითხვა. პირველ რიგში მადლობა შეკითხვისთვის ამ ქალბატონს. მე ნამდვილად ვიზიარებ მის პათოსს და მას ნამდვილად სურს, რომ გამოსწორდეს მდგომარეობა საქართველოსში, იმიტომ არაკეთებს ამ განცხადებებს, რომ მას რაღაც პრობლემები შექმნა უნდა ქვეყანაში დამატებით, არამედ პირიქით უნდა რომ გამოსწორდეს მდგომარეობა, მაგრამ ის მოსაზრებები, რომელსაც ეს ქალბატონი ავრცელებდა, ჩემთვის სამწუხაროდ მიუღებელია, იმიტომ რომ მოდი დავიწყოთ დოლარის კურსთან მიმართებაში. ან თქვენ ამბობთ, რომ თუ უფრო მეტი ლარია ეკონომიკაში, უფრო მეტი დოლარი შეძენა უნდა შეგვეძლოს. ანუ თანამედროვე თქვენ ახსენეთ, რომ ეკონომისტი არ ხართ. ეკონომისტების ენაზე ეს შეუძლებელია და ძალიან მარტივია, ელემენტარული, რომ თქვათ, როდესაც ყურძნის დიდი მოსავალი არის საქართველოში, მასზე ფასი ხომ ცირდება. იმიტომ ცირდება, რომ ძალიან ბევრი პროდუქტია და მომხმარებელი ამდენი არ არის. ან ნებისმიერი სხვა პროდუქტი ავიღოთ, ვაშლის ძალიან დიდი მოსავალი რომ მოვიდეს ქვეყანაში, მასზე ფასი შემცირდება. თუ ცოტა ვაშლი მოვა, ან ცოტა ყურძენი, მასზე ფასი უფრო მაღალი იქნება. იგივე არის ეკონომიკაში დოლარიც და ლარიც. ისიც პროდუქტია. ის არ არის რაღაც განყენებული ცნება, ეს არის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ყიდულობთ და ვყიდით. თუ გვაქვს ბევრი ლარი, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ბევრი ლარით შეზღუდული რაოდენობის დოლარის ყიდვა შეგვიძლია და შესაბამისად გამყიდველები მეორე მხრიდან ეს დოლარს ვინ წყიდის, ისინი ფიქრობენ, რომ ბაზარზე უფრო მეტი ლარია, რატო უნდა გავყიდო ლარი და 75-ა ჩემი დოლარი, მოდი გავყიდი 2 ლარად, გავყიდი 2.30-ად. ანუ ეს არის ეკონომიკა და ასე ვითარდება და ყალიბდება გაცვლითი კურსი. მაგრამ ლარის რაოდენობაზე რომ იყოს, მაშინ უხეშად იყვი, დაუბეჭდავდით ლარს. დაუბეჭდავდით, საქართველო ბეჭდავს ლარს, უცხოელები კი არ გიბეჭდავენ. დაუბეჭდავდით, დაუშვათ დღეს თუ გვაქვს 5 მილიარდი ლარი ეკონომიკაში, და უბრალოდ 25 მილიარდს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ 25 მილიარდის ლარის დოლარი უნდა მოგვაწოდოს უცხოელებმა, ისე რომ ჩვენ ამის უზრუნველყოფა არ ქონდეს. მაგრამ მოგვაწოს 25-ის მარას სხვა ფასი ექნება. სხვა ფასი ექნება, რა თქმა უნდა. ანუ მე ვამბობ, იგივე ფასით ხო არ მოგვაწოს, ხო? ანუ ეს რაღაც შეულებრივი ელემენტარული ცნებებია ეკონომიკაში, რომელიც თქვენი მხრიდან უბრალოდ არასწორად იყო წამოყენებული და ანუ ესე ვერ არის. რაც შეეხება ინვესტიციებს, თქვენ ამბობთ, რომ არ არის ყურადღება, არავინ არ ამბობს, რომ ადგილობრივი წარმოება უნდა განვითარდეს. პირიქით, ჩემი საუბარი მინდა ვიცხო, რომ იმპორტჩამნაცვლებელი პროდუქციის წარმოება უნდა გაძლიერდეს საქართველოში. მაგრამ ეს იმას არ გამორიცხავს, რომ უცხოელმა ინვესტორმა დაიწყო საქართველოში წარმოება. ეს უცხოური ინვესტიციები, როდესაც ტერმინს ვამბობთ, ძალიან
უფრო ნაკლებ შემთხვევაში, მოდი ძალიან და ესე კატეგორიული არც ვიქნები, ძალიან ხშირ შემთხვევაში ისევ და ისევ ქართველი ინვესტორები არიან, რომელსაც საზღვარგარეთიდან შემოვაქვთ ეს თანხები. პირობითად იგივე ქართველი, რომელიც წავიდა და უშუალოდ ამერიკაში ან რუსეთში ან სადღაც სხვა ქვეყანაში და რომელსაც შემდგომ შემოვაქვს საქართველოში ეს თავისი ფული, რომელიც იქ დაანგრევა და ინვესტიციის სახით. ეს ტერმინი მას ესადაგება პირდაპირი უცხოური ინვესტიცია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უცხოელმა შემოიტანა მაინც და მაინც. თუნდაც უცხოელმა შემოიტანოს, თქვენ ამბობთ, რომ ხელფა დაბალ ხელფასებზე ამუშავენო. დაბალი ხელფასების გარდა ჩვენ რა გვირჩევნია? საერთოდ არ იყოს წარმოება და დაუშვათ, საერთოდ არ იყოს შესაძლებლობა დასაქმების, თუ ნახა გეთანხმებით, რომ რაღაც 100 ლარზე და 50 ლარზე არავინ არ უნდა იმუშაოს, მაგრამ თუ მეტნაკლებად კონკურენტუნარიანი ხელფასია, მაშინ რა თქმა უნდა ეს ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს ქვეყანაში, ქმნის დამატებით შემოსავლებს ბიუჯეტისთვის, ამოძრავებს ეკონომიკას, თუნდაც იგივე ჩვენს ექსპორტს ზრდის და ანაცვლებს იმპორტს რიგ შემთხვევებში შესაბამისად. აი ეს უფრო და უფრო აძლიერებს ჩვენს ეკონომიკას. ამიტომ უცხოური ინვესტიციებზე უარის თქმა არ არის ჩემი აზრით გამართლებული და კიდევ ერთ საკითხს ეხსებოდა ბატონ გიორგი, თუ შემახსენებთ ჩვენი მსმენელი. ვაფშე მეც ეს მოვინიშნა, ადგილობრივი მრეწველობის განვითარება რაღაც მონური შრომა აღონდეს, სხვა თემებია უკვე ჩვენ არეთი გადაცემა მოგვიმზადები ამ კანონ შრომის კანონმდებლობაზე, პროფკავშირების წარმომადგენლების ბევრჯერ მოგვიყვანებით, მათი ზრუნვის საგანია უკვე, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ დაცული, მათი შრომა იყოს დაცული. მე კიდევ რამინდოდა მეთქვა, ცოტა დრო გრჩება და პროგნოზებში ცოტა დრო გრჩება, მაგრამ ახთან იქნებ გვითხრათ ახლო მომავალში რაელის ლარს, ეს ძალიან სერიოზული თემაა და აი ისე გაწონასწორებულად, რომ კიდეც დაგიჯეროთ და კიდეც პანიკაში არ ჩავარდეთ. გასაგები. Ну, მე ნამდვილად ვერ ვიქნები ხა ძალიან პოზიტიური ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენი განგარიშებებიდან გამომდინარე ეროვნულ ვალუტას გარკვეული, ესე ვთქვათ, ცუდი ისეთი, როგორ გითხრათ, ისე რომ სიძნელეები აქვს. სიძნელეები, ხო, სიძნელეები ნამდვილად აქვს მომდევნო თვეებში, თუმცა აღსანიშნავია, რომ ახალი წლისთვის ისევ ტურისტული სეზონი ისევ, ესე ვთქვათ, ახალი ზალებით იკრებს ძალას საქართველოში. გარდა ამისა, ეს არის პერიოდი, თუნდაც როდესაც ეს ინვესტიციების ნაკადების შემოსვლა მთავრდება, თუნდაც იგივე ჩვენი საგარეო ვალდებულებების მხრივ ჩვენ ამ ვალდებულებების გასტუმრებას ვასრულებთ, რომელიც ახლა სასწრაფო გვიწევს გადახდა, დიახ, ნუ შემდგომი გადახდები გვიწევს, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო დაბალანსებულად და უფრო გზელვადიანად მომგებიანი, ესე ვთქვათ, გრაფიკით არის შედგენილი. შესაბამისად, აი ეს ნეგატიური მოვლენები და ჩვენ სხვაშორის არ გიხსენებია, მაგრამ ერთი წუთი წაგართმევთ და ვიტყვი, რომ ეროვნული ბანკის განცხადებით ეს უკანასკნელი ლარის გაუფასურება, რომელიც დაახლოებით 2.33-დან 2.16-მე ასედამდე და იყო განპირობებული თურმე, როგორც ეროვნული ბანკი აცხადებს, TBC ბანკის მიერ რესპუბლიკა ბანკის შეძენის პროცედურებით და შესაბამისად თავიანთი უცხოელი ამ უცხოური კომპანიისათვის TBC-ის მიერ დოლარში და უცხოურ ვალუტაში თავისი ვალდებულებების გასტუმრებით. შესაბამისად ეს იყო ის მოკლე, თუმცა მნიშვნელობის მქონე მოვლენა, რომელმაც ლარი გაუფასურა. თუმცა მე როგორც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ წლის ბოლომდე არის გარკვეული სიძნელეები ნამდვილად მოსალოდნელი, თუმცა ეს არ იქნება ლარის რაღაც მნიშვნელოვანი გაუფასურება. შესაძლოა გარკვეულ პერიოდში რამდენიმე თეთრით გაუფასურებაც მოყვეს, თუმცა გამყარებაც. მაგრამ ახალი წლიდან მე ველოდები, რომ კურსის დასტაბილიზება და გამყარება ისევ დაიწყება, იმიტომ რომ უკვე ახალი წლიდან ახალი ფაქტორები ერთვება, რომელიც ჩვენი პროგნოზით უფრო პოზიტიურ გავლენას მოახდენს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ეკონომიკას და ლარზე, რა თქმა უნდა, ვიდრე ნეგატიურს. გასაგებია. დიდი მადლობა. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანალიზის და პროგნოზირების ცენტრის ხელმძღვანელი, ეკონომიკის დოქტორი. ბატონი ვახტანგ ჭარაია გახდა ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა ბატონო ვახტანგ, თქვენ. მადლობა თქვენ. თქვენთან ერთად უკვე მადლობა უნდა უთხრა ჩვენს მსმენელებს ასეთი აქტიურობისთვის, საინტერესო შეკითხებისთვის, მაგრამ რასაკვირველია, ვინც ვერ დაგვირეკა და გვისმინა, მათაც ყველას ყველას დიდი მადლობა. ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩაკოშვილი მუშაობდით გადაცემაზე. ღია სტუდია თქვენთვის გაიღება ხვალ. ხვალამდე. მადლობა. Студия.